აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს ყველა გამორჩეულად ხვდება. თუმცა ეს საზეიმო განწყობა განსაკუთრებით მონასტრებში იგრძნობა. თუ როგორ შეხვდნენ ამ უდიდეს საუფლო დღესასწაულს შემოქმედის ეპარქიაში, ჩვენ სიუჟეტში იხილავთ. ჩვენი გადამღები ჯგუფი ვნები შვიდეულის მიწურულს შემოქმედის ეპარქიას ესტუმრა. ერკეთის მიქაელ და გაბრიელ მთავარანგელოზების სახელობის ეკლესია უძველესი არქიტექტურული ძეგლია. მას მეშვიდე მერვე საუკუნეებს მიაკუთვნებენ. უძველეს საეკლესიო კერაზე ამჟამად დედათა მონასტერი მოქმედებს. ვნების კვირაში დიდ შაბათს აქ მოღვაწე დედათა რიცხვს ოთხი მონაზონი და ოთხი სამონაზვნე შეემატა. ისინი შემოქმედელმა მიტროპოლიტმა იოსებმა აკურთხა. ხევალი ეს ერთისა სამონაზნე ხევონა სახელისა მამისათა დაზგისათა დაწმინდისა სულისათა აწლამარადის დაუკუნითი უკუნისამდე ნებითა შემითა ხირს იქნებია ანგელოზებრივი სამი სახესა და წმინდასა ზედა გუნთა მონაზონთასა ერთისა თალითა დაადგრებია მონასტერსა განუშორებლად ვიდრე უკანასკნელ აღბოფშვილმამდე დაიცავა ქარწყლებასა შენსა ყოვლითა გონიერებითა და სასოებითა დაითმენა ყოველსა ზვირის ხილვასა იწროებასა ბოროთა მიერ აღსრულსა მზაკვარებასა სასუფევლისათვის ცათასა ადამიანები ღმერთს წირავენ შეცრების დაგვარად სურსაც ანოვაგეს თუ რაღაც ათას შესაწირავს და ამ დედებმა მთელი თავისი ცხოვრება და საკუთარი თავი შესწირეს უფალს უმეცმა პრატერი მიიღე და მომეცმე. ღმერთ მაინებოს ღვთის ძალით მათ შეძლოთ გადაიტანონ ყველა ის ტკივილი რაც მონაზნურ ცხოვრებაში მათ ელოდებათ ბოლოტის ბრძოლა სადიდებლად უფლისა რა თქმა უნდა თავდაბლობით მორჩილებით სიყვარულით და მოთმინებით დაითმინონ ყველა ის განსაცდელი რაც ბერს და მონაზონს ელოდება ჩვენი ნატალია შეიმოს სამოსებსა სიხარულითა სასახელითა მამისათა და ძისათა და თბილისა სულისათა აძლამარადის დაუკუნითი Rahoden ta Christes mie, natel grine vies, da Christes servimos ies, Alleluia. Rahoden ta Christes mie, natel grine vies, ყველაზე დიდი სასიხარულოა ის, რომ თქვენი სახელები დღეს ჩაიწერა ცათა სასუფეველში. ალბათ ყურადღებით უსმენდით იმ ლოცვას ჩვენ რა წავიკითხეთ და აქ გარკვეულად იყო დაწერილი, ვინცო ჩემი გულისათვის რომ დატოვებსო დედასო, მამასო, სახლსო, კარსო და ბოლო საკუთარ თავსო
ისო ჩემთან იქნებაო. თქვენ ხართ მარილი ქვეყნისა. სოფელში ვიცხოვრობს. ალბათ ყველამ კარგად იცით, რომ ხორის ხორს რო დაკლავენ ხორს დაამარილებენ, ნუტო ამარილებენ, რომ არ გაფუჭდეს და არაკოთდეს ხორცი. და თუ ხორის ხორცს და საერთოდ ხორცს ჭირდება დამარილება, რომ ბაქტერია არ განვითარდეს მასში და არ გაფუჭდეს, მით უმეტეს კაცობრიობა ჭირდება. აი, ზუსტად ეს არის მარილი ქვეყნისა, მონაზნობა და მართალი ადამიანები, რომელთაც ღმერთის გულისთვის დატოვეს ყველაფერი ისე, როგორც აბრაამმა. აი, იესო ქრისტე დღეს აი ტაძარში ასვენია აქ და ესეთი გადმოცემა არსებობს, რომ ოდესაც ჯვრიდან ჩამოაბრძანებენ მაცხოვარს, ანუ ჯვარცმა იყო ქუში პარასკევს, 40 დღე იგი დედამიწაზეა. ხოლო როცა ამაღლება მოხდება, ის უკვე როგორც აი იყო პირველ საუკუნეში, ესევე ხდება ეკლესიაში ამ ისტორიის გახსენება. იგი ავა მამასთან ჩვენი გულისათვის, რათა ჩვენი სულები და ჩვენი თავი შეავედროს. ამიტომ დედებო, გაკურთხებთ, რომ თქვენს წინ 5 დღე იქნებით ტაძარში, გაათევთ ღამეს, იმოცეთ ღვთის წინაშე, ცოცხალი უფალი აი თქვენთან არის და ღმერთი თქვენთან არის, თქვენს წინაშია, ევედრეთ ქვეყნისთვის, ჩვენთვის, რა თქმა უნდა, თქვენი სულებისთვის და ყველა იმათვის, ვისთვისაც თქვენ გული ტკივა და მე ვფიქრობ, რომ მთელი კაცობრიობისთვის ტკივა თქვენ გული. მეთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ უბანმა და ღმერთმა ინებოს, რომ გაამრავლოს ეს მონასტერი და სრულიად საქართველო. ამინ. ჩვენთან არის ღმერთი. ხვდება აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულის შემობრძანება სულ რამოდენიმე საათი გვაშორებს ამ დიდ სიხარულს. მე უფრო მგვახარა, რომ იერუსალიმის მაცხოვრის აღდგომის ტაძარში უკვე გარდამოვიდა ცეცხლი. უფალმა კიდევ ერთი წელიწადი აჩუქა კაცობრიობას, რათა ჩვენ ყველა ერთად ვადიდოთ ღმერთი, მოვინანიოთ ჩვენი ცოდვები და უფალს მიუძღვნათ ჩვენი ცხოვრება. ერკეთის დედათა მონასტერი შეგინდებისას დავტოვეთ და აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს უდაბნოს იოანე ნათლისმცემლის სახელობის მამათა მონასტერში შევხვდით. თუ მოგტებით ღმერთის გულისთვის, ღმერთი გაგვაცოცხლებს თავის სასუფეველში. იოანე პროპირი ესეც სიტყვებს ბრძანებს. აინც რომ მოგტებო, დარჯობია, ღმერთისთვის მოგტეო. ცოდვისთვის მოგტეს ადამიანი, ჯობია თუ ღმერთისთვის მოგტეს. რა თქმა უნდა, ღმერთისთვის უნდა მოგტეთ და აღდგებით კვტრეთით, ისევე როგორც აი აღდგა უფალი კვტრეთით, ხორციელად აღდგა, თორე ღმერთ სულიერი აღდგომა არ ჭირია. სული არ კვდება, სული მარადიულია და მით უმეტეს ღმერთი მარადიულია, უკვტავი და ყველგანყოფი. აი ესევე აღდგებით ყველა ჩვენთანანი ხორციელად, როგორც ღმერთი აღდგა და ნაწილს დააყენებს უფალი მარჯვნივ და ნაწილს მარცხნივ. ვინც მარჯვნივ დადგება, უფლის მარჯვნივ, ტრეთი დაღდგარს კი ვამბობ, ხორციელად აღდგებით ყველანი და შევიდოსავთ უხწნელ სხეულს. მარჯვნივ ხო დეტყვით, შიოდა მაჭამეთ, მწყუროდა წყალი დამალევინეთ. განსასწაულსა შინა ვიყავი მოხვედი და მიპატრონეთო, ციხეში ვიყავი იქაც მოხვედითო და გვერდში დამიდეკითო. მოწყალება მეგავდაო და შემიწყალებდა შემინდეთო. მოვედით ჩემ და კეთილ მორწმუნე მონანო, დაიმკვიდრეთ მამით ჩემი სასუფეველიო და დაიმკვიდრებენ მართლები. წმინდა ბასილი დიდი ბრძანებს: პირმონაზვნური აღთქმანი, თავის სიარსით ეს არის ქვეყნიერების გადარჩენა, მათი მეშვეობით ხდება ომისა და ჭირის თავიდან აცილება. წმინდა დიმიტრი როსტოველი კი ბრძანებს, რომ ბერობის ლოცვით იცავს ღმერთი ამ სამყაროს. გამოაცალეთ მას ზარი, ფტო მიწაზე ჩამოვარდება, ვეღარ მოიტანს ნაკობს და ფეხით გაითელება. გამოაცალეთ ქრისტიანულ სამყაროს ბერმონაზნობა ისევე, როგორც მას გამხმარი უნაყოფო სარი და გამოუვა სამყაროს. თავად განსაჯეთ. ქრისტეას გამდვეთი, სიკვდილი და სიკვდილისა, გამზუნველი და საფლავების შინათაა.
ჩემელი ქრისტე აღდგა ქრისტე აღდგა ქრისტე აღდგა ქრისტე აღდგა ქრისტე აღდგა სულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესისა და უმდაბლესის ლეონის ლოცვაკურთხევით ბოლო წლებში საქართველოში თქვით დღეისრდება ბერმონაზონთა რიცხვი. უფასოთ, მათ მოლოცვამ გააძლიეროს და გაამფრიალოს სულიად საქართველოს.